გაიხარ როგორ არის? ეს რაკამდე უჩენიები ამ თაზე ქონდათ. ყოველ ხუთშაბათი სამშაბათი რა ბომბები და რაღაც ახალი არაღებს ისვრიან, ავი არც ომში თარ გაუსვიათ ეგეთი რაღაცები. ეხლა აქაც არის, უშინაკაც იყო უკვე, აგი იმ თაზე. ის აფეთქებები და რაღაცები. ასწავლიან ყო რაღაც ახალი შემოიტანეთ, ან ახალი ჯგუფი მოიყვანეთ და იმათ ხომ ასწავლოთ სრულად და რაღაც. ანუ სრულად შეჩეული ხო? ის არის კაცო შემოწუხებელი, ძალიან ახლოში ესა. უკვე მეგონა რაღაცა ან აუფეთქდა, თან ვიღაცა მინაზე გადაიერა და აფეთქდა მეთქი. სერიოზული დიდი ხმები ახლა. ხა 75-80 წლის ამატყოფი ადამიანი ლოგინში როწერ და ვინწორე ბავშვი რო ყავ. იმისთვის ნეგაფეთქების ხმა ხა მეტად შემოწუხებელია რა. ხალხი ლოგინიდან ვარდებიან გასრულობენ და უკვე ტელევიზორში თუ ნახო რაღაც ომი რო დაიწყო ხა ჩერქეზები სანამ იმ სოციალურ შენ ხალხი უკვე შიშის იმითი არის ატაცებული ამის გაიქცნენ ის. ახლა რაღაცა აი ერთი ორი პირისი სამი გასროლა იყო რაღაც ახალი გამოსინჯეს. ეგეთი ომში თარ გამიგია რა. აი ესე მეგონა ყურიძეში გამიარა მეთქი. ხალხი უკვე პანიკებში ჩავარდა რომ აა კიდე რამის არ და გაიქცნენ.